Israel. Ავდგები მე რე არინერულოთ. ვერ გავჭirdები შტომელა, თავარი ეს არ გავტეხო. ხო, დავიწყოთ ხო მე მგონი. ვინ უნდა მომწეს დაწყების ნიშანი თუ ჩემ ნებაზია. კაი ბატონო. ხო. დღევანდელი ჩვენი ლექცია როგორც იცით შეეხება თანამედროვე ლიტერატურას და იმ ზოგიერთ პროცესს, რომელიც და იმ ზოგიერთ საკითხს, რომელიც თანამედროვე ლიტერატურაში შეიძლება ჩვენთვის საინტერესო იყოს. ხადე ყოველას ერთად ვერაფრით ვერ მოვიცავთ. ვინც ჩემი სტუდენტები ხართ აქა, ამ ლექციის მოსმენა სხვადასხვა, ასე ვთქვათ, დაჭრილ ფორმატში კიდე ერთხელ მოგიწევთ, თუ უკვე არ მოგიწიათ ზოგიერთი ნაწილის. საკმაოდ გომარეობს შემდეგში. 1900 მოდით ჩვენი ლექცია დავიწყოთ ერთი დიდი და გრძელი ამბით, რომელიც ჩემი ღმარწმენით ძალიან მნიშვნელოვანია და ამავე დროს ძალიან კარგად ასახავს ზოგიერთ თანამედროვე ლიტერატურაში მიმდინარე მთავარ თემასაც, პრობლემასაც და საკითხსაც. მოგლეთ, იყო და არა იყო რა. იყო 1926 წლის 12 ოქტომბერი. ეს თარიღი ალბათ ბევრ თქვენგანს არაფერს არ ეუბნება, მაგრამ თელს ესპანურ ენოვან სამყაროში 12 ოქტომბერი ითვლება რა, ეს დღესასწაულია. ეს გახლავთ კოლუმბის დღე. ეს არის ითვლება სიმბოლურ თარიღად. როცა კოლუმბა აღმოაჩინა ამერიკა. მოგესალმებით, ეს ცოტა ადრე მოხდა, 9 წლის 12 ოქტომბერს. 1926 წლის 12 ოქტომბერს სალამანკას უნივერსიტეტში არსებობს ესეთი ძალიან ძველი, ერთ-ერთი პირველი ევროპული უნივერსიტეტი, რომელმაც თავისი სახელი მოიხვეჭა 1924 წლის შემდეგ, შეგიძლიათ წარმოიდგინოთ რამდენი ხანია გასული. მოკლედ, გამართა შეხვედრა, გამართა ევროპული ლიტერატურის ისტორიისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შეხვედრა, რაც კი გამართულა. სალამანკა მოიხსენებათ ესპანეთის ქალაქია ერთ-ერთი. სალამანკის უნივერსიტეტში სტუმრად მივიდა მაშინ ჯერ კიდევ არა იურიდიული ძალის მქონე თავრობა. მისი წარმომადგენლები, უცად მისი ზოგიერთი წარმომადგენელი. ამ დელეგაციას ხელმძღვანელობდა გენერალ ფრანკოს მეუღლე, რომელსაც მოფერებით ესპანელები ლა სინიორას ეძახდნენ. ეს ძალიან საინტერესო ქალი გახლდათ, იმდენად საინტერესო, რომ არ იყო მაინცდამაინც მიჩვენი ხოლმე დიდ, რა ქვია იმას, დიდ მაღალი წრის წვეულებებს, არ ქონდა ხოლმე ლამაზი კაბები და ასე შემდეგ. მაშინ ჯერ კიდევ და ზუსტად იმ წელს იყო ოღონდ ამ შეხვედრამდე ცოტა ხნით ადრე, როდესაც მაშინ ჯერ კიდევ ოფიციალურად არა, მაგრამ ისე ერთ-ერთ დიდ შეხვედრაზე გენერალ ფრანკოს ერთმა თავისმა გენერალმა უთხრა, რომ თუ შეიძლებაო, რომ ზეგრო დიდი წვეულება გვაქვს, ისო გადავდოთ. რამ გაგიჟდა, რატო უნდა გადავდოთ? რა არის ეს, ცოტა ძალიან კი მერიდება თქმაო, მაგრამ თქვენს მეუღლეს ეთყობა, არა აქვს შესაფერისი ტანისამოსიო და უხერხულიაო ამ ტანისამოსში იმ დიდ წვეულებაზე წარდგესო. ფრანკოს არაფერი არ უთქვამს სოლისტვის, მაგრამ როგორც ისტორიკოსები ამბობენ, ეს ყველაფერი ქალბატონმა ფრანკომ გაიგო და ამის შემდეგ არც ერთ თავის ვიზიტში, დაგვირდით კარგად, არც ერთ თავის ვიზიტში ხმართან ერთად აღარ ყოფილა. მაშინაც კი, როდესაც ის ორჯერ ეწვია ვატიკანს, ხშირად დადიოდა ხოლმე, როცა დიპლომატიური საკითხები იყო მოსაგვარებელი, ფრანკო მოიხსენებათ, მაინც ოდიოზური ფიგურა იყო და მასთან ლაპარაკს ერჩივნათ, რომ ქალს დალაპარაკებოდნენ, მით უმეტეს, რომ ეს ქალბატონი საკმაოდ იყო დაკავებული საქველმოქმედო საქმიანობით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ, ამ
სამთავრობო დელეგაციას სალამანკის უნივერსიტეტში ხელმძღვანელობს მისის ფრანკო. მასთან ერთად არის თავად უნივერსიტეტის ერთი პროფესორი, ერთი გენერალი, მიგელ ასტრაი. და ესპანელი პოეტი, ესეისტი და მწერალი ვარად პიენა. ეს სახელი და გვარი, ეს გვარი უფრო სწორედ თქვენ არაფერს არ გეუბნებათ, მაგრამ წარმოდგენა რომ გქონდეთ რა რანგის სტუმართან გვაქვს საქმე, გეტყვით რომ ამ კაცის დაწერილია ესპანეთის დროი, ისა ფრანკოს დროინდელი ესპანეთის სახელმწიფო ჰიმნი. ხო? ძალიან გავლენიანი ხალხი. მივიდნენ მოკლედ აი ამ შეხვედრაზე დარბაზის სავსეა სტუდენტებით, მოგეხსენებათ ეს სამოქალაქო ომის დროა, დარბაზის სავსეა სტუდენტებით და პატივცემული მიგელ ასტრაი არ ექცევა წესიერად. ეს როგორი გენერალია იცით? თვითონ ხო გენერალია. მისი მამაც გენერალი იყო. ბაბუაც გენერალი იყო და ბაბუის ბაბუაც გენერალი იყო. თებით ხო? მისი დიდი ბაბუა მაგალითად იბრძოდა ნაპოლეონის წინააღმდეგ ესპანეთის განმანთავისუფლებელ ომებში. რაღაც გრანდიოზული ფიგურაა. და საუბარი არის სრულიად რევოლუციური. სრულიად. რაც ეს ინსტიტუტებს მოუწოდებ მე რომ თავისუფალი ესპანეთი, ჩვენ ესპანელები, მოდი ეს ბარსელონას გულშემატკივრები დავხოცოთ, რაღაცა იქ ბილბაოს გულშემატკივრები დავხოცოთ. თქვათ კარგი ესპანელები ეგენი არ არიან, რას ქვია სეპარატიზმი, რას ქვია ეს წითელი მთავრობა და ასე შემდეგ. ნუ სტუდენტებიც როგორც ყველა სტუდენტი ემოციურად რეაგირებდა მოწოდებებზე და ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, რევოლუციური მუხტი შეიქმნა. და რატო გიყვებით ამ ამბავს? სინამდვილეში ჩვენ ნაკლად გვაინტერესებს სტუმრად მისული ადამიანები. დღევანდელ ლექციაზე ჩვენ უფრო მეტად გვაინტერესებს კაცი, რომელიც ამ სტუმრებს დახვდა, მას პინძლობდა და ამ პროვოკაციული გამოსვლების დროს გვერდით ეჭდა. ეს ადამიანი გახლავთ უკვე ძალიან სახელმოხვეჭილი, გენიალური და თავის თანამედროვეთაგან ძალიან დაფასებული დღემდე ურყევი ავტორიტეტის მქონე ესპანელი მწერალი. როგორც ანტონიო მაჩადო, კიდე ერთი დიდი ესპანელი თავის ესეში წერდა, იმ 4 მიგელიდან რომლის შობლობაც ესპანეთს პატივად ერგო, არც თუ უკანასკნელი. ეს კაცი გახლდათ მიგელ დე უნამუნო. მაშინ სალამანკის უნივერსიტეტის რექტორი. და როდესაც ბატონმა გენერალმა დაამთავრა სტუდენტებთან თავისი მისასალმებელი სიტყვა, სავსეამ რევოლუციური მიეთმოეთით, გამოსვლა ითხოვა მიგელ დე უნამუნო. და თავის სიტყვაში თქვა ის, რასაც მერე მთელი 70 წლის გამოიყენა ფრაზა, რომელსაც მთელი 70 წლის მანძილზე იმეორებდა ყველა ესპანელი ინტელექტუალი, რომელიც გარბოდა ესპანეთში. სულ ერთია ეს ვინ იქნებოდა? იქნებოდა ხუან გოიტისოლო, თუ იქნებოდა მიგელ დე ლიბესი? იქნებოდა ანა მარია მატუტე, თუ სხვა ნებისმიერი? მიგელ დე უნამუნო სიტყვა დაახლოებით ჟღერდა ასე: ხედავ, არავითარი აზრი არ აქვს წესიერებისაკენ და კეთილგონიერებისაკენ მოგიწოდოთ. ხედავ, არც იმას აქვს აზრი, მოგიწოდოთ ესპანეთზე იფიქრეთ მეთქი. ბატონი გენერალი, საჩორის ბატონ გენერალს თავად ჰქონდა დამთავრებული სალამანკის უნივერსიტეტი და ამიტომაც მოვიდა სტუმრად. ბატონი გენერალი ომის ინვალიდია.
ოღონდ განსხვავებით სერვანტესისგან მას არ ეყო ვაჟკაცობა, საკუთარი ხეიბრობა ეღიარებდა. აქვე გეტყვით, რომ ბატონი სერვანტესიც სალამანკის უნივერსიტეტის სტუდენტი გახდა. ანუ ეს შედარება შემთხვევითი არ არის. ხედავ, დღეს ისეთ პერიოდში ვცხოვრობთ, რომ ხეიბრები მაქსიმალურად ცდილობენ თავის ირგვლივ სხვა ხეიბრები გაამრავლონ. და ასე შემდეგ, და ასე შემდეგ. ამ მის არც თუ მშვიდ, საკმაოდ პროვოკაციულ გამოსვლას, ну, ძალიან უყვარდათ სტუდენტებს, ბუნებრივია, უყვა დიდი აგრესია სტუმრების მიმართ და გენერალმა დაკარგა თავი. გენერალი წამოხდა ფეხზე და იყვირა მეოცე საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ფრაზა: სიკვდილი ინტელიგენციას. გენერალ გითხარით, ახლა პოეტი მეთქი, ესპანეთის იმის ავტორი. ჩვენი საწყალი პიენა, რომელიც არ იყო ცუდი კაცის ხოთა შორის, წამოხდა ისიც ფეხზე და იყვირა მეორე უგნური ფრაზა: არა, სიკვდილი ინტელიგენციას, არამედ ცუდ ინტელიგენტებს. და მე ჩატარდა ესეთი რიტუალი, რომელსაც ბატონი გენერალი ატარებდა ხოლმე ესპანეთის გვარდიის ფიცის მიღებისას. რიტუალი გახლავთ დაახლოებით ესეთი: გენერალი ამბობს სიტყვას, სტუდენტები იძახიან პასუხს. ეს უნდა გამეორდეს სამჯერ. სტუდენტების პასუხი არის ერთი და იგივე. გენერლის სამივე წამოძახილი არის სხვადასხვა. წამოძახილი დაახლოებით ჟღერდა ასე. ერთით ახლავე როგორც. თუ ვერ გეტყვით, ვერ გეტყვით, ვერ ვიპოვნე. არა უშვის. ეს არის, ანუ სტუდენტები ყვირიან გაუმარჯოს, ვივას ყვირიან სტუდენტები. აქედან არის ერთი წამოძახილი არის თავისუფლება, მეორე წამოძახილი არის ესპანეთი, მესამე წამოძახილი არის სიკვდილი. ყველა წამოძახილის დროს პასუხი არის ერთი და იგივე. მიგელ დე უნამუნო პასუხობს ასე. ეს არის ფრაზა, რომელიც ესპანურ ენაში, როგორ გითხრათ, ზუსტად ვერც ერთ ენაზე ვერ მოითარგმნება. იმიტომ რომ სინამდვილეში წარმოადგენს სიტყვების თამაშს. ესპანურად ეს ფრაზა ჟღერს ესე: Venceréis, pero no convenceréis. ქართულად ხვდებით ალბათ, ხო, Venceréis და convenceréis ფუძე არის ერთი და იგივე. ქართულად ეს ყველაფერი ჟღერს ესე: თქვენ დაგვამარცხებთ, მაგრამ ვერ დაგვარწმუნებთ. და მე ამაზე უნამუნო ამბობს ესე: რომ თქვენ რა თქმა უნდა გაიმარჯვეთ, იმიტომ რომ ძალა თქვენს მხარესა. უცეთ გაიმარჯვებთ, არ დაგვამარცხებთ, იმიტომ რომ ძალა თქვენს მხარესა. მაგრამ გამარჯვებისთვის თქვენ ორი მთავარი რამ გაკლიათ: პირველი, მიზეზი გამარჯვებისა, და მეორე, სიმართლე. თანამედროვე ლიტერატურის მთავარი ამოსავალი წერტილი, ერთ-ერთი უმთავრესი წერტილი, გახლავთ სიმართლე. სიმართლე არა რეალისტური, არა ქვათაღაღადისეული, არაოთარ რაანთქვრივისეული. სიმართლე გაცილებით უფრო გლობალური მასშტაბით. ну, ამ გამოსვლას უნამუნოსაც ძალიან ცუდი შედეგები მოყვა. პატივცემული უნამუნო მოხსნის ცხადია
ხო, როგორ დამთავრდა, ძალიან საინტერესო დამთავრდა ეს ისა. სიტუაცია როცა ძალიან დაიძაბა, ქალბატონმა ფრანკომ გამოიჩინა უკიდურესად საჭირო ტაქტი და კამათის შეწყვეტის ნიშნად ხელი შესთავაზა მიგელ დე უნამუნოს. მიგელ დე უნამუნომ გაუკეთა ხელმკლავი და ისინი ორივენი ერთად გავიდნენ ოთახიდან. როგორც გითხარით, უნამუნო გაანთავისუფლეს რექტორის თანამდებობიდან და მერე იგი საეჭო ვითარებაში გარდაიცვალა. დღემდე არ ვიცით ეხა ეს თავისი სიკვდილით მოკვდა, მიგზავნილმა აგენტებმა მოკლეს თუ რა მოხდა, ეს მეორე საკითხი გახლავთ. აქვე კიდევ ერთი დეტალი ამ ლეგენდარული უნივერსიტეტის ისტორიიდან. როცა სიმართლესა და პატიოსნებაზე ჩამოვარდება სიტყვა. ოღონ პატიოსნება, ის პატიოსნება არის, ფიქრობთ ხო, ვიღაცას რო არ მოპარავ მაინც და მაინც და თავს არ გაუტეხავ. ეს არის პატიოსნება საკუთარი თავის მიმართ. პატიოსნება საკუთარი რწმენის მიმართ. იმ იდეალების მიმართ, რომელთაც აპირებ რო იცხოვრო. იყო ესეთი ადამიანი მე-16 საუკუნის ევროპაში, წარმოშობით ებრაელი და შესაბამისად ის მოგეხსენებათ, რომ დიდ შევიწროებას განიცდიდა ტრული ძალებისაგან. ამ კაცის ეს გრძელი სახელი და გვარი იყო ლუის პონსე დე ლეონი. იგი გახლდათ უნამუნოს მსგავსად, იგიც გახლდათ სალამანკის უნივერსიტეტის რექტორი და 1571 წელს ეს კაცი ესე იგი კოცონზე შესაბრაწად დაიჭირეს, მერე აღარ შებრაწეს და საჯეს 4 წლით პატიმრობა. 1575 წლამდე ის იჯდა ციხეში. როცა გამოვიდა ციხიდან, მომდევნო წელს ის ректорат ара, მაგრამ უკვე ლექტორად მიიწვიეს სალამანკის უნივერსიტეტში. და მაშინ თქვა მან ფრაზა, რომელიც დღემდე ითვლება, როგორ გითხრათ, ინტელიგენციის განმსაზღვრელ ფრაზად. იცით, როგორ დაიწყო თავისი პირველი ლექცია? სხვა შორის ზუსტად ისე, როგორც 1930 წელს უნივერსიტეტში მერე დაბრუნჯერ გაძევებულმა და მერე დაბრუნებულმა მიგელ დე უნამუნომ. როგორც გუშინ მამბობდით. არ და კაცი 4 წელი იჯდა ციხეში. ნებით. რას ნიშნავს ეს ფრაზა და რას ნიშნავს ის სიტყვები, რაც უნამუნო მიმცნობილ გამოთქმაზე თქვა, გამოსვლაზე თქვა. სინამდვილეში ეს ნიშნავს სიმართლის უძლეველობის რწმენას. სინამდვილეში ეს ნიშნავს პატიოსნების დაუმარცხებლობის რწმენას. და როგორც სანობელეს სიტყვაში უილიამ ფოლკნერმა თქვა, ერთხელ მე მწამს, რომ ადამიანი არამხოლოდ გაუძლებს, არამედ გადარჩება კიდეც. აი ადამიანი რო გადარჩება, ამისი თავარი გამოხატულება, ამისი თავარი არგუმენტი, მეტაფორულად თუ ვიტყვით, ხო? შეიძლება იყოს დიდი ებრაელის, დიდი ესპანელი ებრაელის, ლუის პონსე დე ლეონის 1576 წელს სალამანკის უნივერსიტეტის აუდიტორიაში ნათქვამი სიტყვა. 70-იანი წლების მეორე ნახევარში საბჭოთა მწერლები ამერიკას ესტუმრნენ. ხოჭორის ბევრი საინტერესო მოგონება არის ამაზე დაწერილი, მაგრამ ამ წუთას მე მაინც თქვენს ნაცნობ ტექსტზე შევაჩერებ ყურადღებას, რომელსაც ძალიან სასაცილო და ჩემი სტუდენტებისთვის ისეთი მახულგონიურული სათაური სახელი ქვია. ოდისევსის დაბრუნება. ეა. ეს იყო ამერიკელი მწერლების და საბჭოთა მწერლების ურთიერთშეხვედრები, იქ რაღაცა საუბრები და ასე შემდეგ. ნუ, შეიძლება იყო რაზე, ცით რომ ესე იგი მოკვდა თუ არა თანამედროვე რომანი. ეგ თქვენთვის და ჩემთვის ძალიან საყვარელი ნახე სერიოზული კაცი, მთელი ცხოვრება ასეთად დარჩა. გამოვიდა და თქვა, რომ ჩემთვის ძალიან სასაცილოა, როცა რომანის სიკვდილზე ლაპარაკობთო რა. იმიტომ რომ რაც გინდათ დაარქვით, ჩემთვის მაინც რომანი ერქმევა.
ამას წინათო საბჭოთა წარმოებამ გამოუშვა კონსერვი ტურისტის საუზმეო. Მინდა გითხრათ ეს საუზმე მე სახლში ვჭამე, სადღაც არ დამახიარა და საუზმე არ გამიკეთა ცოლმა, სახლში ვჭამე, მაცივრიდან გამოღებული ძალიან გემრიელი იყო. გინდა სახლში მიჭამია და გინდა მაშინ რა ქვია, ლაშქრობაში რა მნიშვნელობა აქვს. ანუ ეს იყო მეტაფორული ახსნა იმისა, რომ რომანი თავისი ფორმით შეიძლება აღარ არსებობდეს. მაგრამ თავისი იდეით ის ყოველთვის დარჩა. როგორღაც ისე გამოდის, რომ თანამედროვე ლიტერატურაში და თანამედროვეში გულისხმობ სადღაც 80 პირობითად ავიღოთ. 81 წლიდან მოყოლებულ ამბებს, ან ნებავთ 91 წლიდან სულ ერთი ეჩემთვის. ლამაზი ამბებისთვის ადგილი აღარ არის. გება მხოლოდ კაცრი სიმართლეების ეპოქა. მხოლოდ მკაცრის. დღეს ითვლება, რომ ლიტერატურას შემორჩებიან მხოლოდ ის ავტორები, რომლებიც კი არ ეფერებიან მკითხველს, არამედ პირში ეუბნებიან მთელ სიმართლეს. სულ ერთი ახლა ვისაიღებთ მაგალითად. რომელ რომანს? ებრძოლთა კლუბს, ფორესტ გამპს, სკორტების მზეს, თუ ესპანური პროზის რომელიმე ნიმუშს თანამედროვის, ნებავთ იტალიურისეს. სხვა ენაზე რომ გითხრათ, დღევანდელ ძალიან ბევრი ლიტერატურათმცოდნის აზრით, დღევანდელ სივრცეში ვიტორიო დე სიკას იცითხო ესეთი, ჩემთვის ძალიან საყვარელი დიდი იტალიელი კინორეჟისორი. ვიტორიო დე სიკას ადგილი ძნელად მოიპოვება. თებით? დღეს ლიტერატურაში ლანს პორტრიერის დროა. ეს ხომ მაინც იცით, კაცო? მაგრამ როგორღაც ისე ხდება ხოლმე, რომ ეს სიმართლე სიცოცხლის გასაგრძელებლად საკმარისი სულაც არ არის. და აუცილებელია გამოსავალი. ებინ? იმიტომ რომ როგორც ახლა არ მახსოვს ვინ თქვა ეს, ოღონდ გერმანულ მამწერალმა რო თქვა, ნაგლად მახსოვს. არ მახსოვს ანაზეგერსმა თქვა თუ ჰანს ფალადამ. ესენი მე-20 საუკუნის დიდი გერმანელი ავტორები არიან. სიმართლისთვისო, სხვა რომ გაიგონ უნდა დაიჯერო. საკმარისი სულაც არ გახლავთ. რომ უბრალოდ ადგეთ და სიმართლე თქვათ. აუცილებელია ის თქვათ საჭირო დროს საჭირო ადგილას. სხვანაირად ადამიანები მას არ გაიგებენ. იცით როგორ არის? 1920 წლის მერე ევროპულ საზოგადოებაში ერთი კარგი რამე შეიცვალა ამერიკულშიც. ჩვენ ჯერ კიდევ ამ აზრით ცოტა ქვემოთ ვცხოვრობთ. დღეს ევროპელებს, ამერიკელებს აღარ ეშინიათ ლიტერატურის. ამერიკელებს ეშინიათ ლიტერატურის, იყო დიდი ამერიკელი მწერლის, ნუ ჩემთვის დიდი ფოკნერის აზრით ის სულ არ იყო დიდი, კი არ და მწერალიც არ იყო საერთოდ. ეს იყო დიდი ამერიკელი მწერალი სინკლერ ლუისი, რომელმაც 1930 წელს ამერიკელებიდან პირველმა მიიღო ნობელის პრემია. მის სანობელო სიტყვას ქვია ესე: ამერიკელებს ეშინიათ ლიტერატურის. დღეს აღარ ეშინიათ. აღარ ეშინიათ იმიტომ, რომ უკვე სიმართლე ევროპული ლიტერატურისთვის იქცა ჩვევად. თქვენ ხო არ გონიათ, რომ მილან კუნდერას ვინმე სხვა რამიტომ აფასებს?
Milan Kundera დღეს არის ევროპული ლიტერატურის სინდისი. Სწორედ თავისი ცნობილი რომანის გამო. Მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ შეგვიძლია დიდხანს ვიდაოთ ივო ანდრიჩი, დიდი სერბი მწერალი, ჯობია თუ მილან კუნდერა და სხვადასხვა აზრზე დავრჩეთ თავის ფოლოს. ივო ანდრიჩი დღეს არ ითვლება ევროპული ლიტერატურის სინდისად. იმიტომ რომ ის სიმართლეს ყოველთვის მოფერებით ამბობს. კუნდერა პირდაპირ. მაგრამ როგორც გითხარით, ხანდახან ეს სიმართლე არ არის საკმარისი და რაღაცნაირად თავი უნდა დააღწიო კაცმა ყველაფერს, რასაც ხედავ. სხვათა შორის ქართულ ლიტერატურაში არის ერთი არა ბევრია, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ერთზე შევაჩეროთ ყურადღება. ერთი სრულიად დაუფასებელი და ბევრი თქვენგანისთვის საყვარელი ლექსი. ლაპარაკი მაქვს ძალიან უცნაური ლექსია, შიგნით ლაპარაკია იმაზე, რომ ცხეთა უნდა დავამტრიოთ, სანთლები უნდა დავლეწოთ, ცეცხლი უნდა წაუკიდოთ, კიდე რაღაცა სხვისი ცოლები შეიძლება. მთელი საქართველო დგას და ბავშვებს წამოაყენებენ ხოლმე სკოლაში და ტრამალ და ტრამალ გამოგედევნე იტყვიან. სრულიად არაჩვეულებრივი ლექსი. ფანტასტიკური ლექსი, ოღონდ არა იმის გამო, რის გამოც ქართველებს უყვართ. იცით შეგნით რა ხდება. ეს არის პირველი ქართული ტექსტი, სადაც ქართველმა ავტორმა გადაწყვიტა, რომ გაქცეულიყო. გიკითხავთ ოდესმის საკუთარ თავისთვის, გიორგი ლეონიძე რამ გააგიშა ამ ლექსში? ცხედას რატო ამტრევს? ან რატო არის მაინც და მაინც ყივჩაყი და არ არის ქმარი? იმიტომ რომ 20-იანი წლების ეს არის თელს ევროპაში ისეთი ფუნდამენტური მოდაა. რო ცივილიზაცია ამოვიდა ყელში. რო ცივილიზაცია სინამდვილეში პირობითობა, რატოა პირობითობა, ამას აგიხსნით, როცა მოდერნიზმს აგიხსნით მეორე ლექციაზე. ახლა ნუმალავარებთ. სინამდვილეში პირობითობა, თუ არ დამამსხვრეთ ეს პირობითობა, თუ არ ამოხდით ამ პირობითობიდან, ჩვენი საქმე არის დამთავრებული. იქნები ქმარი, რომელიც მხოლოდ მაშინ გაექაჩება ყივჩაღს, როცა ის უკვე აკოცებს. იქამდე რას ეკეთებ და ჩემთვის დღემდე საიდუმლოა. თან მიზეზი გახსოვთ იმ ხალხურ ლექსში, რატო გაიქაჩება ეს კაცი? როგორ კაცო სხვისშვილს როგორ დაუთმობდიო? რა სხვისშვილს პტარო ცოლია შენი? გიორგი ლეონიძემ ეს გზა არ აირჩია. გიორგი ლეონიძემ იცის, რომ თუ არ იმსხვრა რაღაცა ძველი, ვერაფრით ვერ დაიწყებს თავიდან ცხოვრებას. როგორ უნდა დაიმსხვროს ძველი? რა არის საჭირო, რომ დაიმსხვროს ძველი? ამისთვის აუცილებელია ძალა. ოღონ ცივილიზებული ძალა კი არა. ბერნარდო ბერტოლუჩის ფილმი რო გაიხსენოთ. არამედ ველური. ეს ამბავი ჩვენთან ერთხელ მოხდა და მე მგონი ისიც შემთხვევით. მაგრამ არის ჩვენ კონტინენტზე არა, სხვა კონტინენტზე ერთი არაჩვეულებრივი ქვეყანა, რომლის ხელოვნებასაც, ლიტერატურას, მხატვრობას, მუსიკას არ ვიცი, აქვს ერთი ძალიან უცნაური თვისება. საერთოდ ყველა ქვეყნის ცალ-ცალკე აღებულს ხელოვნებას აქვს რაღაცა ძირითადი თვისებები ხოლმე. იმისას რა აქვთ, იცით? ჩაკეტილ სივრცეში თავს გრძნობენ ცუდად. და მე-19 საუკუნის დასაწყისში მათ ნახატებს რო გადახედოთ, აი პეიზაჟებია, რო დაიწყებ ხორებას არ მთავრდება არსად. მართალია ერთი ვულკანი აქვს ამოჩენებული და სადაც მოახერხებენ ყველგან ხატავენ იმ ვულკანს. მაგრამ პეიზაჟებია, ავთვალს არ ენახვება ისეთი. ამერიკულ მხატვრობას მოგახსენებთ. უილიამ ჩერჩი, ტომას კოული, მისისიპი და ასე შემდეგ. მეოცე საუკუნის 60-იან წლებში გადაიღეს ერთი არაჩვეულებრივი ფილმი და წიგნის ავტორი ვინც იყო, ის გაბრაზდა ძალიან.
სასამართლოში შევიდა საქმე, მართალია ეს საქმე წააგო, მაგრამ ნუ ლიტერატურის ისტორიას დარჩა, რომ ეს კაცი იყო ძალიან უკმაყოფილო. ორი რამით იყო უკმაყოფილო. ერთი, რომ ფილმში შეუცვალეს მთავარი პერსონაჟი, ანუ წიგნში მთავარი პერსონაჟი სხვა, და მეორე, წიგნის მთავარი ირონიული პასაჟი ფილმში არ არის. ამ წიგნის მორალი შეგვიძლია ვთქვათ ესე. უბრალოდ ესეთი ეპიზოდია იქ ერთი. საგიჟეთში ხდება მოქმედება და ერთი გიჟი მეორეს, ნუ იძინებენ რა. დაინახოს და ვაუ, ეგო რაღაცვია. რამაცვიაო რა, დაიხედავს. არა, რამაგარი რამე გაცვიაო. რამაცვიაო, რა გინდა. არა, რამაგარი შავი საცვალი გაცვიაო. ხო, კიო, ჩემმა შეყვარებულმა მაჩუქაო და მითხაო, რომ გიხდებო. არა, რა აქამდე ვარ მქონდა ნანახიო. შავი ტინის ტროსი თეთრი ვეშაპებით. წიგნი გახლავთ, ვიღაცამ Google-ის ბუდეს გადაუფრინა. ფილმიც იგივე სათაურის. შავი ტინის ტროსი თეთრი ვეშაპებით აცვია მის მთავარ გმირს, მაკ მერფის. ახლა მის ამერიკული ლიტერატურა არც ისე კარგად იცით, შეგახსენებთ, რომ ამერიკული ლიტერატურის ფუნდამენტურ ტექსტს, აი ჰემინგუეი და ფოლკნერი როესე თაყვანის ცემით მიდიოდნენ, ისეთ ტექსტს ზუსტად ეგეთ სათაური ქვია. თეთრი ვეშაპი, ანუ მობი დიკი. ეს არის ყველაზე მაგარი ლიტერატურული ირონია და ალიტერაცია ერთად, თუ კი რამე შეიძლება მწერალმა დაწეროს. ჰერმან მელვილის რომანი ტრუსად ჩააცვა საკუთარ პერსონაჟს. ამის იგი ლიტერატურის დამამი არ მიდის. საჩორის ამერიკელმა მწერლებმა ეს ტრადიცია აქვთ ესეთი. ტექსტის დაწყებაც კარგი იციან და დამთავრებაც. ჩვენთან სხვანაირად არის. ზოგმა დაწყება იცის და დამთავრება არა, ზოგმა დაწყება არ იცის და კარგად დაწყებს. ზოგს მარტო შუა ნაწილი გამოდის. იქ რიგზია ხოლმე როგორც წესი ყველაფერი. იქ არის ერთი რომანი, რომელიც რითი იწყება, იცით? შუაღამისას კატაკნავის ფანჯარასთან და მთავარი გმირი გადაძვრება ფანჯრიდან და იწყება ამბავი. ოღონდ გადაძრომამდე რას ამბობს, იცით? აუ ესენიო, თავის აღმზრდელებს ამბობს, აზზე არ არიანო რა. დღესო სადილის მერე ვთხოვეო, რომ წავალო და მოვწევო. და მითხრესო, რომ მოწევა მავნე ჩვევაო. აზზე არ არიან რას იკლებენო. ტექსტში ეს წერია: ვირმა რა იცის, ხურმა რა ხილიაო. ახლა თქვენ ეს რომ მოწევის აგიტაცია არ გეგონოთ ჩემგან, საქმე შემდეგში მდგომარეობს. ეს პასაჟი არის გასაღები იმისათვის, ეს ტექსტი დაწერა ერთმა ბევრის მწევლმა კაცმა, სამუელ კლემენსმა, რომელიც სოფლიოში ცნობილია, რომ ყველაზე მეტს ეწეოდა საერთოდ, ვისაც კი ჩვენს დროს მოუწევია სიგარა, ყველაზე მეტს. ეს ჩერჩილი ეჯიბრება ერთი რა. რამდენს ეწეოდა, იცით? ჟურნალისტი მივიდა და ინტერვიუს იღებს რა და ბიჭო გაბოლა, თან სიგარიც კი არ ეწევა, სიგარას ეწევა და თან არ აქრობს. ეწევა ერთი დამთავრ და მეორე, მეორე, მესამე. გაგიჟდა ჟურნალისტი და პატიცემულო შევწუხდიო, ეუბნება, იმა რამდენს ეწევითო. დამოუტრა გენიალური რამე, ყველა მწერე, ყველა მწერელს რო გულს მოფხანს ისეთი რამე. რა გითხრათო, იცითო? ბევრია სიგარა, როცა ორს ერთდროულად ეწევიო. მოკლედ, ამ კაცმა თავისი პროტოტიპი პატარა ლაწირაკი ბიჭი ხამის 12 საათზე კატის კლამლისას გადააძვრუნა ფანჯრიდან რა. და იცით ეგ ტექსტი როგორ მთავრდება? იქ თელი ამბავია, მე გააუქმებენ მონობას, არის ერთი ამბავი რაღაცა გზაში, საოცარი ამბები ხდება, როდისმე ისწავლეთ ამ ტექსტს. ხო და ეგეთ რამეს ამბობს რა ეს ტიპი. აუ შანსი არ არის სახლში არ უნდა დაუბრუნდეო რა. რა მინდაო სახლში? ეხა რომ სახლში დაუბრუნდეო, ჩემი გამზდელები ისევ სკოლაში მიმყვანო, სკოლა მინდაო ეხა მეო? რა ვქნაო, სადაც წავიდე? ვიციო. ინდიელთა მიწებზე უნდა წავიდე. მაშინ ინდიელთა მიწები ამერიკის რუკაზე ჯერ კიდევ თეთრ ლაქებად იყო მონიშნული. რეზერვატ. საქმე იმაში გახლავთ, რომ ეს დასასრული
იქცა ბედის წერად მთელი მომდევნო 150 წლიანი ლიტერატურისთვის. იგივე სიტყვებს გაიმეორებს საგიჟეთიდან გაქცეული გოლიათის ზანგი. ვიცით, ციტელკანიანი, რომელიც მექსიკელს ჩავხდება, მექსიკელ ტაქსის ჩავხდება მანგანაში. და მექსიკელი დაასვენებს, რას გავხარ? რა იყო? და პოლიცია დაგიჭერს, ეგრევე ჩემი გულკა ჩაიცვიო. სად მიდიხარ? გეკითხება. უიო, სად მივდივარო და გავიგეო, რომ ადრე ჩემი ტომი სადაც ცხოვრობდაო, იმ ტბის ნაპირას ზოგიერთი ჩემი ტომელი დაბრუნებულა, ვიგვამები გაუმართავთ და თევზაობენ უნდა ჩავაკითხო. ესამი აგერ ფილმი რო გადაიღეს. აქვე იმას ბომბის კაკტების რეცეპტი რო წერია შიგნით. მებრძოლთა კლუბი. ჭიდო რომ თავდება მებრძოლთა კლუბი. 90-იანების მეორე ნახევარში დაწერილი ჩვენი ტექსტი. თავარი გმირი ამბობს: უნდა წავიდეო. შენ ეკითხები საჯანყაში მინდიხარ თუ საერთოდ არ არის? ბოლივიაშიო. ბოლივიაშიო, რა გინდა ბოლივიაში? ამ ეკიდა რატო უნდა წავიდე ბოლივიაში? არა, გავიგეო რომ იქო ბოლივიის მთებშიო. ერთი ინდური სოფელიაო. იმ ინდურ სოფელში აქტო ესეთი ტრადიციაო რა. დღესასწაულზეო გამოდიან ქალები, კაცები, ბავშვები სულ ერთია და უბაგუნებენ ერთმანეთსო. სანამ არ დაიღლებიან, უბაგუნებენ და უბაგუნებენ. რო დაიღლებიან, მერე მიდიან ეკლესიაში და ჯვარს წერენ. უეჭველი უნდა წავიდე, შანსი არ არის. თუ არ ვწდები და მე მგონი რომ არ ვწდები, 1961 წელს ამერიკულ ლიტერატურაში დაიწყო უკანასკნელი 50 წლეულის ყველაზე მნიშვნელოვანი ლიტერატურული სერიის გამოცემა. საბოლოო ჯამში ეს სერია 5 რომანისაგან შედგება, როგორ არიცით, თითო 10 წლეულში თითო წიგნი გამოდიოდა. პირველივე წიგნი 1962 თუ 63 წელს გადაეცა, როგორ იყო, იცით, საფრანგეთში არსებობდა და მე მგონი დღესაც არსებობს ესეთი პრემია, აი ჰოლივუდში ხوار პრემია, საუკეთესო უცხოური ფილმი. ფრანგებმა გამოუშვეს ესეთი პრემია, საუკეთესო უცხოური რომანისათვის. ამის წინაწელს მარკსმა მიიღო და ამ კაცის შემდეგ წელს გონი კორტასარი მიიღებს. შუაში ეს არის ეს. როგორც ამბობენ ხოლმე წესიერი ამერიკელი ჯონ აპდაიკი. ჟურნალისტები რო გარდაიცვალა, ჟურნალისტები იყვნენ ცხადია, ხო და მის მეგობარს კითხეს, რომ როგორ იცხოვრავ ამ კაცო, ესეთ გიჟი რომანები დაგვიტოვაო და თქვენო რაღაცა ორი ცოლი ყავდა და სამი შვილი მე მგონი და ნუ ესეთ წესიერ ცხოვრობით რო ცხოვრობდა რა, არ წესიერ კაცი იყო. მაინცო. არაფერიო კაცო, რა სამი საყვარელი ყავდა სულო. აი, თუ შეგიძლია თუ რამე რო თქვა. კიო, როგორ არ შემიძლია ყავს მაგაცები ვიყავით? პირველი საყვარელიო ბიბლიოთეკის თანამშრომელი იყო. აბა სხვაგან საუნდა წასულიყო მწერალი კაციო. მეორე თანამშრომელიო, მეორე საყვარელიო მის შვილებს მუსიკას ასწავლა, ეთქობა შვილებს სკოლაში წაკითხავდა ხოლმე. მესამეო, მესამე ჩემი ცოლი იყო. გასაგებ მიზეზების გამო ეთქო სხვაგან არ დადიოდა და ნა. კიდეო, ეხა ყველაფერი მომაგონეთო კაცო, მაშინ ისეთი დრო იყო, ყველა კაბოს უკან დავდებდით. რა შეიძლება ვწდები, მაგრამ მე არც მიგულება სხვა რომანი, რომელიც კალათბურთის თამაშით იწყებოდეს. აი ეს ყველაზე ცნობილი ხუთწიგნეული სერია იწყება ესე, რომ ტიპები სადღაც ქუჩაში თამაშობენ კალათბურთს. ამ წიგნს ქვია ჩვენი ლექციის სათაური. გაიქეცი ბაჭია, გაიქეცი. სხვათა შორის პირველი წიგნი ასევე მთავრდება ამ ფრაზით: გაიქეცი ბაჭია, გაიქეცი. და მივედით ჩვენი ლაბარაკის მეორე ამბავთან. პირველი ხო სიმართლე იყო. მივედით მეორესთან. მეორე არის თავისუფლების. გნებავთ სივრცის სრულად დაუდგრომელი ძიება. დებით. რომელსაც ვერ შეაჩერებს ვერაფერი. თავარია კატამ დაიკნავლოს გარეთ, ჩვენ გადავძვრებით ბანჯრიდან. თავარია, არ ვიცი, იმ რაღაცა უცნაური დანადგარით გავიტანოთ კედელი. მერე ჩვენ გავიქცევით, მექსიკელის ტაქსით გავიქცევით.
მთავარია ცოცხალი გადავრჩეთ, მერე ბოლივიის ჯუნგლებში წავალ. მთავარია სმამა არ მოკლას, თორე როგორ არ გავიქცევით, როცა ბაჭია ხარ. ევროპულმა, ასე კუთრებით ამერიკულმა ლიტერატურამ, თანამედროვე, მოიტანა მოდელი. როცა თქვენგან ნათქვამი სიმართლე საკმარისი არ არის, როცა ხედავთ, რომ მხოლოდ თქვენ არ შეგიძლიათ შეცვალოთ სამყარო, სხვების სამყარო, მაშინ გააკეთეთ იმდენი რამდენიც შეგიძლიათ. და როცა ჩათვლით, რომ კმარა ადექით და საკუთარ თავს უშველეთ. იმიტომ რომ თქვენი სამყარო ზუსტად ისევია შესაცვლელი, როგორც სხვების დანარჩენების. აქვე ლირიკული გადახოვასავით უნდა გავაკეთოთ და აუცილებლად უნდა გითხრათ, რომ დიდწილად თანამედროვე ლიტერატურას განსაზღვრავს ირონიაც. მოდის თანამედროვე ამ შემთხვევაში პირობითი სიტყვა, იმიტომ რომ მას შემდეგ, რაც ჯოისმა გვერდნახევარი მიუძღვნა შარდის სუნის აღწერას, გასაგებია, რომ ლიტერატურა შეიცვალა. მას შემდეგ, რაც სერვანტესი თავის რომანში შემოვიდა, როგორც პერსონაჟი, და დელი ამბობს, რომ ამის წიგნებიო, არიო რა, პირველი წიგნი ვარგა, მეორე არაო. თავის თავზე იძახის ათქმევნების პერსონებს. მოკლედ, იმის თქვა მინდა, რომ თუ კი სადმე იპოვით მწერალს, რომელიც ენის მოჩლეკით გელაპარაკებათ, ჩათვლეთ, რომ ის ლიტერატურის განვითარების გზაზე უკან გადადგმული ნაბიჯია. თანამედროვე მკითხველი გულისხმობს იმას, რომ თქვენ არ უნდა გეშინოდეთ არც სიმართლის და არც გაქცევის. გაქცევა ყოველთვის ლაჩხობა არ არის. ცხოვრებაში ძალიან ხშირად, ლიტერატურაში წესია, გაქცევა ყველაზე დიდი ვაჟკაცობაა. გაქცევა გულისხმობს, რომ თქვენ არ ემორჩილებით დროის სტანდარტულ ვითარებას. თქვენ ადამიანი ხართ, პრომეთე არ ხართ, არც ჰერკულესი. არ შეგიძლიათ მდინარეებს კალაპოტი შეუცვალოთ. ეს გასაგებია. ხო და ამიტომ კეთილი ინებეთ და გამოცურეთ რა. ოღონდ აღმა გამოცურეთ. თანამედროვე ლიტერატურაში არის კიდე ერთი ძალიან საინტერესო კუთხე. გამოუკიდებელი ამ გაქცევებისგან, მაგრამ ისიც უკიდურესად სიურცის მოყვარული. მე თუ მკითხავთ რა, ფორესტ კამპი გამომჩა კიდე გაქცევაში, ვისაც გიყვართ, მე ნუ მისაყვედურებთ, მე არ მიყვარს. ეხო ესეთი, როგორ გითხრათ, უმბერტო ეკოს აქვს დაწერილი, იცით ხო, უმბერტო ეკოს ხელოვნების თეორიაში, როგორც ხელოვნების ისტორიაში, დაწერილი აქვს ძალიან მნიშვნელოვანი და არაჩვეულებრივი ბელეტრისტული ნაწარმოები, ორტომეულია უშველებელი. ერთს ქვია მშვენიერების ისტორია, მეორეს ქვია სიმახინჯის ისტორია. ძალიან მაგარი წიგნებია რა. აი ამ სიმახინჯის ისტორიაში უმბერტო ეკო ბევრს მსჯელობს ეშმაკზე, ბევრს მსჯელობს აპოკალიფსზე. ასე შემდეგ რა. ეს ძალიან პოპულარული თემები გახდა მერე მოდერნისტულ ევროპაში, მაგრამ აი სადღაც 70-იანი წლებიდან, 60-იანი, 70-იანი წლებიდან ევროპულ ლიტერატურაში გამოჩნდნენ ადამიანები, მწერლები, რომლებმაც დაიწყეს თავიანთი დაქცეული აპოკალიფსის გადატანილი სამყაროს აღდგენა. აგურ, აგურ. ყველაზე მნიშვნელოვანი ავტორი ამ მხრივ, რადგან დღეს პროზაიკოსებზე ლაპარაკობთ და პოეტებზე არა, ხო, დამავიწყდა მეთქვა, რომ დარწმუნებული ვარო, თქვენს ნაცნობ და ჩემს ნაცნობ ავთანდილსაც შავი ტინის ტროსი ეცვა თეთრი ვეშაპებით. მოკლედ, არის ითვლება, რომ ეს არის უკანასკნელი გენიალური კათოლიკე მწერალი. ევროპაში უყვართ ესეთი დაყოფები, კათოლიკე პროტესტანტი და კიდე რაღაც. მიშელ ტურნიე. და მიშელ ტურნიეს აქვს დაწერილი თავისი შემოქმედების ერთ-ერთი უმთავრესი
ნაწარმოები კასპარი, მელქიორი და ბალთაზარი. ვინც არიცით, ეს არის მოგვების სახელები, რომლებმაც ქრისტეს ჩააკითხეს და ამარჯობაო. მოვედითო, გავიგეთო. ეს რომანი თავისთავად ღვთაებრივია, როგორი ღვთაებრივია, იცით? აი, ვოლტერი რო აიღოთ და აქეთ კიდე სახარება რო აიღოთ, აი მთელი ძალით შეანარცხოთ ერთმანეთს. მეტაფორული ასეთ ფიზიკურად თუ შეანარცხებ, მთელი დადგება მხოლოდ. აი რაც იქიდან გამოვა, აი ვოლტერს რომ თომას სახარება დაეწერა, დაახლოებით თუ მათეს სახარება დაეწერა, დაახლოებით ისეთი წიგნებია რა. ხონა ეს ის ხაჭურ დასაწყის წარჩეულებრივი აქ იწება ესე. კანი შავი მაქვს, მაგრამ მეფე ვარ. და იწება მე უსასრულო აღწერები. და ჯადოსნური ამბები. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ როგორც სხვა ტექსტებთან მიმართებაში გვაინტერესებს მხოლოდ ბოლო ნაწილი. ბოლოს თავდება ესე. არის ეგეთი ვერსია, რომ არსებობდა არა სამი მოგვი, არამედ ოთხი. და მეოთხე მოგუმა ყველაზე უბედურმა ადამიანებს შორის მხოლოდ იმ დღეს ჩამოაღწია იერუსალიმში, როცა ქრისტე დაიჭირეს და წაიყვანეს ჯვარზე გასაკვირველად. ზუსტად ამ სცენით მთავრდება რომანი. ოღონდ როგორ იცით, როგორ მთავრდება? ეს მეოთხე მოგვი შედის საიდუმლოსერობის დარბაზი, ხო, ყველას წარმოგიდგენიათ. აი გამოჭრილი კარები თქვენოთ, ქრისტეს ფეხები რო აქვს მოჭრილი, დომილიგალმა ბერემა რო გამოჭრეს. ისა, იმიანას წარმოიდგინეთ. შედის სუფრაზე აწყვია გადაბრუნებული ჭიქები, პურის ნამცეცები. ეს ტიპი მოშიებულია, იმიტომ რომ მორბის გაიგო, შემთხვევით გაიგო, რომ აი იქ არის თურმე. შემოვარდება და ყველანი წასულები არიან. და შია რა. შია. მივოდა დროებით ჩიმშილის მოსაკლავად. რომელიღაც ჭიქიდან ამ 13 ჭიქიდან რომელიღაცადან დავლეს ხუინოს და დავლეს პურის ნატრიუმზე ჩაიტერის პირში და გარბის. სინამდვილეში მიშელ ტორნიამ გადაწერა აპოკრიფული ტექსტები. და თქვა რომ პირველი ვინც იარება მიიღო სინამდვილეში იყო კაცთა შორის ყველაზე უბედური. და იმ წამს იგი თავის და უნებურად კაცთა შორის ყველაზე ბედნიერი გახდა. თვითონაც არიწოდა ის. მიშელ ტურნიე პებერია ისეთი ხრონცი. მაგრამ ფრანგულ ლიტერატურას ყავს ერთი, როგორ გითხრათ, გენიალური ამომავალი ვარსკვლავი, რომელსაც უკვე აქვს კონკურენტების პრემიაც და ყველა სხვა ფრანგული პრემიაც, რაც კი შეიძლება კაცმა მიიღოს საერთოდ. მაგრამ სხვა რამეებსაც იზამს კიდე. 2001 წელს დაიწყო წერა. თვარშები 72-ია დაბადებული. ლორან გოდე. ესეთი კაცი. ქართულად მისი ერთადერთი რომანია ჯერჯერობით თარგმნილი მხოლოდ ეს არის 2007 წელს გამოვიდა ჯერ კიდევ რომანი, რომელშიც მას კონკურენტების პრემია მიცეს, სკორტების მზე ქვია. ეს არის ჯადოსნური, ანუ როგორ გითხრათ, ჩვენ ენაზე რომ ვთქვათ, შელოცილი სოფლის ამბავი. და ამ სოფელში ერთი ოჯახის ამბავი. ეს ოჯახი რითი საქმიანობს, ცით? კორსიკიდან კონტრაბანდით სიგარეტი გადმოაქვს. ოღონდ ამ რომანში არის ყველაფერი, მოჩვენებები, კაცჭამიები, კარების გაღებები, მკვლელები, მრუშები. არავინ ერთმანეთს არ ინდობს. სასტიკი ტექსტი გოთიკური რომანის ელემენტებით. თანამედროვე ლიტერატურა ერთი მსუქანი, ისიც ფრანგი იყო, რაც გადავეკიდე ამ ფრანგებს. მსუქანი ხუჭუჭა ფრანგისგან მიხვდა, რომ ადამიანმა იმისთვის, რომ სამყარო გადაარჩინოს, არ არის აუცილებელი
წესიერი ადამიანის სახელი კონდეს. იმიტომ რომ იმ სუკანა ფრანგმა დაწერა რომანი, სადაც 4 ძირითადი პერსონაჟი ყავს. და 4-ვე დამპალი ტიპია. ალფონსები არიან, არიან. სამშობლოს მოღალატეები არიან, არიან. რუშები არიან, არიან. ჯალათები არიან, არიან. იმ ტიპა სუკანა ფრანგმა მოიგონა ამბავი, სადაც ეს 4 გათახსირებული ადამიანი რო არ იყოს, ევროპაში არც ერთი სახელმწიფო აღარ იარსებებს. საფრანგეთის მეფე დედოფალს გაეყრება. ინგლისი და საფრანგეთი დაწყვიტავენ ერთმანეთს. ავსტრიასა და ესპანეთს შორის და ავსტრია და ესპანეთი ომს გამოუცხადებენ საფრანგეთს და დაემხობა საფრანგეთი. არაფერი რა. პარიზის ქუჩებში დადის 4 გათახსირებული კაცი. ის 4 კაცი რო არ დადიოდეს, ევროპა ისეთი აღარ იქნება. აი, მიშელ ტურნიეს მსგავსი მწერლები გითხარით, რომ შეკოწიწებას ცდილობენ მეთქი. და სხვათა შორის თანამედროვე ლათინოამერიკულ ლიტერატურაში ეს ყველაზე პოპულარული თემა, პირობითად რომ ვთქვათ, დაბრუნება საკუთარ ფესვებთან. და დღეს სხვა ლიტერატურა იწერება, განსაკუთრებით მექსიკაში უყვართ ეს თემა. წერენ რომანებს ესპანელი კონკისტადორების შემოსვლაზე და აქ მექსიკოში რაღაც ქალაქებზე და ბელადებზე. ესეთი კაცი, დიდი ესპანელი მექსიკელი, ოდიშვილი. წერალი ოქტავიო პასი, წერალი პოეტი და ესეისტი. რომელმაც ამ ყველაფერს დაუდო სათავე. და თქვა რომ აი მე ჩემი ერის საწყისი წერტილი ვიცი. ეს იწყება მაშინ, როდესაც ჩემი წინაპარი ინდიელები და ჩემი წინაპარი კონკისტადორები ინდიელებს შეხვდნენ. აი ხალი დანიშნეს თარჯიმნად. სხვა შორის, ეს ამბავი კი მოგიყევით ამას წინათ, ჩვენს გვაქვს ჩვენი ესეთი წერტილი, ოღონდ ამ წერტილს აღმოჩენა უნდა. თუ არ აღმოაჩენთ, არ იქნება. შეიძლება მე რო ხა კითხოთ, რომ საქართველოს მასშტაბით თუ ავიღებთ, რომელ ეპოქაში ცხოვრობთ? ან მეტყვით რა რაღაც. ანუ სიმბოლური საწესი რო ავიღოთ რა, როგორც თქვა ფარნავაზის სიზმარი შეიძლება იყოს როდესღაცანდელი საქართველოს სიმბოლური საწესი. ის ხო მოგონილი ამბავია, კაცმარც ფარნავაზი მართლა არსებობდა თუ არა? ან მართლა გააკეთა ის, რაც გააკეთა თუ არა? სხვა ამბავი აბსოლუტურად. ვისაც ბერძნული მითოლოგია ოდნავ მაინც მესმის, ესმის ის. ეგრევე დამითანხმები. ჩვენთვის საწყის წერტილად არც წმინდა ნინოს შემოსვლა არ გამოდგება, იმიტომ რომ რა ვიცი, მე მგონი ცოტა სხვანაირები ვარ. ვიდრე მირიანის დროს ვიყავით ან თამარ მეფის დროს ვიყავით. გელაჩი ჩასვლა და გუზემ ჯიხის ბრახუნიცე. მე მგონი აღარ უნდა მოგწონდეთ, ღმერთ ვახნას აღარ მოგწონდეთ. არადა მე 20 საუკუნის შუა წლებში არის ფაქტი, ხო? ამის მერე ამომი ხოლმე როგორც წესი როგორ 9 აპრილი კაც. 9 აპრილი ან ის დამოუკიდებლობის გამოცხადება. ცა 10 აპრილს, ხო? ცა. თუ არა, ოდი შეხდი. როგორც იყო ანუ 9 აპრილს წამებულთა სულები დაგვცქერიან ზემოდან და ხარობენ ზეციურ ნათელში, რამე თუ აღსრულდა ნება მათი, აღსრულდა ნება ქართველი ერისა, გაუმარჯოს თამე ფარავდეს ღმერთი. ეს არ არის თქვენი დასაწყისი, ვერ არის. არ შეიძლება 18 წლის კაცის დასაწყისი ეს ამბავი იყოს. ამ 2-ოდე წლის წინ ამოვიდა ერთი ავტობიოგრაფიული რომანი, სადაც აღწერილი არის ერთი ძალიან მაგარი ეპიზოდი. თბილისის ერთი სკოლის 10 მოსწავლე, დაახლოებით თქვენი ხნის 2-3 წლის თქვენზე უმცროსები კიდევ, ჩუმად იყიდიან დიდ საბეჭდ მანქანას, გადააფარებენ, გააქვევენ შალის რაღაცა უზარმაზარ იმაში და შეიტანენ სახლში ოთახში დადგამენ თავისთან. ყველა მიცით ეს პატარა ოთახები, ხო იცით? საწოლი და მაგიდა რო ეტევა მარტო და მეტი არაფერი. ბავშვებს რო აძლევენ შედი მანდ, იყავი წნარად.
სტუმრები რომ მოდიოდნენ ბავშვობაში რომ უნდა შესულიყავი. არ თქვა უნდა შესულიყავი, არა მე უნდა შესულიყავი ხოლმე. ეგეთი ოთახია რა. ანუ ჩართავენ ეს შეიტანენ ამ ხრონქს რაღაცას, რა მოიტანეთ ფირსაკრავი. აი დადგემენ, რა ჭირს ძველს, არაფერი კაცო ეს უკეთესად უკრავს. ჩართავენ ფირსაკრავს, ან მოცარტი, ან პეტკოენი რაღაც გრიალებს. გადააძრობენ ამ შალითას, ჩადებენ ფურცელს და იწყებენ ბეჭდვას. როგორც იქნა დიდი წვალებით ტანჯვით ცხოვრებაში პირველად ბეჭდავენ, საბეჭდი მანქანაა ეს. ერთგვარს დაბეჭდავენ რა. და მაშინ ესეთი წესია, რომ მელანი უნდა გაშრეს, პირდაპირ არ შეიძლება. გადააფარებენ ამ ფურცელს და აფენენ საწოლზე. და დგას ეს 10 კაცი და 9, ეს მე-9 მე-10 ზის იქს გამზე. 9 კაცი არ დაყუდებული ფეხზე დგას, ელოდებიან როდის გაშრება. არ და ფურცელზე წერია საქართველოს დამოუკიდებლობის დეკლარაცია. წერია, რომ ქართველო ერო გამოფხიზლდი რაღაცა, ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ თავისუფლებისთვის. აა ვაშკაცური რამეები წერია, ონ გულუბრკვილო. მშაულებს გონიათ, რომ მოვიდნენ ბავშვები და კლასიკურ მუსიკას უსმენ. შემოვარდება უცებ ორი ტიპი. ისინი ახალგაზრდები, თავიანთი ეპოქის დენდები რაღაცები, აცვიათ იქ რაღაც თეთრი შარვალი მთელი, ამას შემოვარდე შემოაღებენ კარტ, როგორ ახარ ჩაიხუტებიან აბარაშვებით, დაუბეჭდეთ. თქვენ გენაცვალეთ თითქოს თეთრი შარვლიანი და დაждდება საწოლზე. იყვირებს 10 კაცი. წამოვარდე ფეხზე, რა მოხდა დაიხედე შარვალზე, რა მოხდა კი არა, 2 საათი უბეჭდავდით მაგას. ესე. საქართველოს დამოუკიდებლობის დეკლარაცია. თეთრშავლაზე უკან. ეს თეთრშავლიანი კაცი გახდათ ნერაპ კოსტავა. მეორე ტიპი, რომელიც მას შემოყვდა, იყო ზვიად გამსახურდი. დანარჩენები მათი მეკობრები. ამ ბიჭებმა 12-ვე მერე ერთად დაბეჭდა უფრო მეტი იგივე შინაარსის. აქვე ამას არ ვიცი. წერილი და წაიღეს ღამე თბილისის ქუჩებში გასაკრავად. გაიყვნენ ორად. ერთის უფროსი იყო ზვიად გამსახურდია, მეორეც იგი გურამდო ჩანაშვილი. რატო იცით? იმიტომ რომ 12 კაცი მარტო ორს ქონდა მაჯის საათი. და გაკვრა ზუსტად ერთ დროს უნდა დაეწყოთ. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ყველა დანარჩენი დამოუკიდებლობის აქტი მხოლოდ ასლი გახლავთ. პირველს უბრალოდ მერაბ კოსტავა დააჭდა. ეს არ არის მთავარი. თავრიცით რა არის? რომ იმ ქვეყნის დამოუკიდებლობა იმ საზოგადოების ცვლილება, რომელშიც ახლა თქვენ ცხოვრობთ. თქვენზე 2 წლით უმცროსმა ბიჭებმა დაიწყეს. ეს ნიშნავს, რომ თუ იმ 15-16 წლის ბიჭებს საბჭოთა კავშირის დაქცევა შეეძლოთ, ხო? დაქცევა ბჭყალებში, ლიტერატურულად, ჰიპერბოლურად. თქვენც აბსოლუტურად ყველაფერი შეგიძლიათ. თანამედროვე ლიტერატურა ამტკიცებს, რომ დიახ, ადამიანი ტანჯული არსებაა. დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ გვიჭირს განვიცდით. მაგრამ ასევე ამტკიცებს, რომ ჩვენ ყველაფერი შეგვიძლია.